კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებების პროექტის განხილვა პარლამენტმა დღეიდან იურიდიულ კომიტეტზე მოსმენით დაიწყო. საკითხი დეპუტატებს კომიტეტის თავმჯდომარემ წარუდგინა. საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი ეხება პრეზიდენტის უფლებამოსილებას, რომელსაც ცვლილებებით პარლამენტის თანხმობის გარეშე მთავრობის დანიშნვის უფლება ერთვება. ამავე პროექტის მიხედვით, იმ შემთხვევაში თუ მთავრობა გადადგა ან პრეზიდენტმა გადააყენა, ახალი მთავრობის დანიშვნამდე აღმასრულებელი ხელისუფლების მოვალეობას გადაყენებული მთავრობა შეასრულებს. არავის არ გამოუთქვამს რაიმე საწინააღმდეგო მოსაზრება იმისა, რომ პრეზიდენტს არ უნდა ქონდეს პარლამენტის დაუკითხავად მთავრობის შექმნის უფლება. თქვათ, მთავრობა გადადგა ან პრეზიდენტმა გადააყენა. პარლამენტს არ უნდა პრეზიდენტმა მთავრობის ახალი შემადგენლობა. მან სამჯერ ამ შემადგენლობა პრეზიდენტს ვერ წარდგენილმა, სამჯერ წარდგენილმა შემადგენლობა ვერ მიიღო პარლამენტის ნდობა. და ჩვენ ვართ, თქვათ, პირველ ექვსთვიან პერიოდში პარლამენტის არჩევისა. მაშინ ძველი მთავრობა აგრძელებს საქმიანობას, სანამ არ გაივლის ექვსთვიანი პერიოდი. ისე ინფორმაციისთვის, ექვსთვიანი პერიოდი პარლამენტის არჩევნებიდან სრულდება 1 აპრილს. საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტის განხილვას საპარლამენტო უმცირესობის წევრები არ ესწრებოდნენ. მათ უმრავლესობის დეპუტატებმა სხდომიდან მოუწოდეს, ამ ცვლილებებზე მკაფი ოპოზიცია დააფიქსირონ, დაუჭერენ თუ არა მხარს პრეზიდენტისთვის უფლებამოსილების შეზღუდვას, რომელიც მათი შეფასებით მოქმედ კონსტიტუციაში დიქტატორული ნორმაა. ის მახინჯი ჩანაწერი, რითაც საქართველოს კონსტიტუცია ფაქტურად დიქტატორის საფრთხის წინაშე აყენებდა მთელ ქვეყანას, ერთი კაცის მართლობის ქვეშ აყენებდა, საშიშროების ქვეშ აყენებდა ქვეყანას და ამ დროს თურმე ევროპასთან ინტეგრაციის მომხრე იყვნენ და ესენი გამომიჩნდნენ ქართველი პატრიოტები, რომლებიც ევროპისაკენ თურმე მიყავთ ქვეყანა. და მიმართა უმცირესობას, კონკრეტულად დააფიქსირონ თავის პოზიცია. ბოლო 6 თვის განმავლობაში პრეზიდენტისათვის პარლამენტის დათხოვნის უფლების დატოვებას ისინი მხარს უჭერენ თუ არა? არავის არ ეშინია მათი მიერ პარლამენტის დათხოვნის და პრეზიდენტის. ამიტომ მე პირდაპირ ვაყენებ საკითხს, გაუფართოვდეს ეს ვადა პრეზიდენტს და ბატონ სააკაშვილს. იმიტომ რომ ახალი საპარლამენტო არჩევნების შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა ბევრად ნაკლებ ხმას მიიღებს ვიდრე დღესა. საპარლამენტო უმცირესობა საკონსტიტუციო ცვლილებებზე საკუთარი პოზიციის დაფიქსირებას ხვალაპირებს. მანამდე კი ამ საკითხზე უმცირესობის ხდომაზე იმსჯელებენ. დავით ბაქრაძე ამბობს, რომ ცვლილებების წარდგენა შეთანხმებით უნდა მომხდარიყო, რაზეც მოლაპარაკებები მიმდინარეობდა. თუმცა მისი თქმით, უმრავლესობის დეპუტატებმა უმცირესობის შენიშვნები არ გაითვალისწინეს. ჩვენი სურვილი იყო, რომ ეს საკონსტიტუციო ცვლილებები მიღებული ყოფილიყო შეთანხმების, ურთიერთპატივისცემის და დიალოგის რეჟიმში, სწორედ ამიტომ ჩავერთეთ ჩვენ მოლაპარაკებების პროცესში და სამწუხაროა, რომ საბოლოო ჯამში მაინც უმრავლესობამ გადაწყვიტა ასეთი ფორმით გამოეტანა ცვლილებები. რაც შეეხება თვითონ შინაარსთან დაკავშირებით ჩვენ საბოლოო ოპოზიციას, საბოლოო ოპოზიცია ხვალ იქნება დაზუსტებული უმცირესობის ხდომაზე, თუმცა ერთი რამ შემიძლია ნამდვილად ვთქვა, რომ ნაციონალური მოძრაობა, მისი ფრაქციის და უმცირესობის ყველა წევრი იმოქმედებს ერთიანად და იმოქმედებს ერთიანი მიღებული გადაწყვეტილების საფუძველზე. პრეზიდენტისთვის უფლებამოსილების შეზღუდვაზე საკონსტიტუციო ცვლილებები ერთ-ერთი ძირითადი პოლიტიკური საკითხია, რასაც საპარლამენტო უმრავლესობასა და უმცირესობას შორის რამდენიმე თვის განმავლობაში დავა მიმდინარეობს. ამ საკითხზე მხარეებს შორის მოლაპარაკებებიც მიმდინარეობდა, თუმცა უშედეგოდ დასრულდა, რასაც პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ უთანხმოების მიზეზი ყოფილი ხელისუფლების მხრიდან საჯარო პირთა ამინისტრების მოთხოვნა იყო. თუმცა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა განაცხადეს, რომ ისინი არა ამინისტრია, არამედ პოლიტიკური ზეწოლის შეწყვეტას ითხოვდნენ. საკონსტიტუციო ცვლილებების საკითხი პირისპირ შეხვედრა პრეზიდენტმა და პრემიერმაც განეხილეს, თუმცა ივანიშვილის თქმით, მან სააკაშვილისგან კონკრეტული პასუხი ვერ მიიღო. ჩვენ დეკემბრისთან ვაწარმოებთ ამ მოლაპარაკებას, პირიქით საზოგადოება აქვს საფოდურობს, რატომ ელოლიავებთ, რატომ ელაპარაკებთ ამდენს უმცირესობას. როცა არგუმენტი, სამართლებრივი არგუმენტი ამ მიმართებაში ნაციონალურ მოძრაობას არ აქვს, არანაირი სამართლებრივი არგუმენტი არ აქვს. ამიტომ ჩვენ მეუბნებით, რატომ უნდა ქონდეს პრეზიდენტს უფლება, დაითხოვოს პარლამენტი, დაითხოვოს მთავრობა და ამავდროულად დანიშნოს მთავრობა ყოველგვარ თანხმობის გარეშე. საპარლამენტო უმრავლესობა საკონსტიტუციო ცვლილებების დასამტკიცებლად 100 დეპუტატის მხარდაჭერას ჭირდება. პრემიერ-მინისტრი და მართველი გუნდი დარწმუნებულია, რომ პარლამენტის 2/3 ამ ცვლილებებს მხარს დაუჭერს. კამპროექტი კენჭისხაზე თვის ბოლოს გავა.